ნომინაციაში გამორჩეული იურიდიული მომსახურება საინვესტიციო მიმართულებით 2025 წარდგენილია მაია მარია ხელაძე. ვთხოვ სცენასთან. 2016 წელს იგი გახდა კომპანია GMS-ის თანადამფუძნებელი, რომელიც უცხოელებისთვის საინვესტიციო საკონსულტაციო მომსახურებას უწევს და მიზნად ისახავს იყოს მათი ზამპლევი საქართველოში. 2022 წელს კი მან დააფუძნა ალმას ჰოლდინგი, რომელიც აერთიანებს სხვადასხვა სფეროს, იურიდიულ მომსახურებას, სამშენებლო არქიტექტურულ საქმიანობას, სასწავლო სატრენინგო ცენტრს, ტურისტულ მომსახურებას, უძრავი ქონების მართვას და აუდიტორულ მომსახურებას. კიდევ ერთხელ თქვენი მქუხარი აპლოდისმენტები ქალბატონ მარიას. ქალბატონო მარია, საინტერესოა, რა იყო თქვენი მთავარი მოტივაცია თქვენი წარმატებების გზაზე? აი ამით დავიწყოთ და შემდეგ თქვენ დაამატეთ, რაც გენებოთ. პირველ რიგში მოგესალმებით, მე ვარ ცოტა ახლოს მიკროფონთან ერთი წუთით, მე დაგეხმარებით. მოგესალმებით, მე ვარ მაია ხელაძე, პროფესიით სამართალმცოდნე, თუმცა ჩემმა მრავალწლიანმა გამოცდილებამ და მრავალხმაროვანმა გამოცდილებამ მომცა იმის შესაძლებლობა, რომ დავეხმარო ძალიან ბევრ საქართველოში ჩამოსულ უცხოელებს. შესაბამისად, მათ ვუწევ საინვესტიციო მომსახურებებს, ვუწევ შესაბამის კონსულტაციებს და რაც მეტი წარმატებული ინვესტიცია საქართველოში, უფრო გაძლიერებული საქართველო და უფრო მეტი დასაქმებული საქართველოს მოქალაქე. ძალიან დიდი მადლობა. და კუთვნილი ჯილდო ქალბატონ მაიას და აპლოდისმენტები, ეს ყველაზე დიდი ჯილდოა, მე ვფიქრობ, მაშინ როდესაც დგახარ სცენაზე. და ასევე გთხოვთ აპლოდისმენტის თანხლებით მოვაცილოთ ხოლმე და გავაცილოთ ჩვენი ნომინანტები, იმიტომ რომ ეს ძალიან სასიამოვნოა და განსაკუთრებულ ელფერს ძენს ასევე დღევანდელ საღამოს. ნომინაციაში ტელეჟურნალისტიკის სფეროში.